შესახებ ვისაუბრეთ, ანუ საუბარი შეეხო ყველა იმ პრობლემას, რომელიც ამსუხებს რეგიონს. აქ არის საუბარი როგორც რეაბილიტაციასთან დაკავშირებულ პრობლემებზე, საკუთრებასთან და მიწის პრობლემებზე, რომელიც არსებობს რეგიონში, ასევე არის საუბარი ადგილობრივი თვითმმართველობებში განვითარებულ მოვლენებზე და კონკრეტულ პრობლემებზე, რომელსაც მოქალაქეები აწყდებიან. ასევე არის საუბარი იგივე სხვა სახის დარღვევებზე, რომელსაც ადგილი აქვს რეგიონში. ასევე განვიხილეთ ჩვენს ანგარიშში წარმოჭრილ რამდენიმე საქმეზე, მათ შორის ლოპოტას ხეობაში განხორციელებულ სპეცოპერაციას და მასთან დაკავშირებულ გამოძიებასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრ სხვა საკითხზე გქონდა საუბარი. ასევე წამოიჭრა რამდენჯერმე ვეტერანთა პრობლემები და ის სოციალ-ეკონომიკური ხასიათის პრობლემები, რომელიც აწუხებს ძალიან ბევრ მოქალაქეს. ჩვენ ვაპირებთ ძალიან მალე, გვაქვს კონკრეტული გეგმა იმისთვის, რომ კახეთის რეგიონში გავხსნათ რეგიონული ოფისი, რომელიც სავარაუდოდ იქნება თელავში და შესაბამისად უფრო მეტი ბერკეტი გვექნება იმისთვის, რომ ადგილზე გავეცნოთ და შევისწავლოთ უფრო მეტი კონკრეტული ფაქტი კვლევის დარღვევის და დავეხმაროთ მოსახლეობას.